ჯოჯო, ალა ეს შემწეობით თქვენ სენაზე საუბარი შემიძლია. მითხარი, რატომ არ გაიქეცი დანარჩენი მამაკაცებივით, ვინც ამ სოფელში იყო? ჩემ კარმი დამოსვიცავდი შენი ქობაკებისგან. მერე სად არის შენი მეფე? თუ ასე იცავს თავის ქვეშე მდომებს. ჩემი მეფე თავის რჩეულ მხედრობასთან ერთად არის. თქვენს დასამარცხებლად მოემართება. შენი მეფე მხოლოდ დღეების მბრძანებელია. და ვერას დროს შეძლებს. ალა იძლევა მოსინი მხედრობის დამარცხებას გაშლილ ველზე. ისევე როგორც შენ. სამშობლოსათვის მოგვდევალია.